ესე იგი, ამის წინაო ვიდეო არ ვიცი რამდენად გავიდა, კომპიუტერით ვაკეთე პირველად და შეიძლება კარგად არც გავიდა. ესე იგი, მოგმართავთ ჩემ ნაცნობებს, ახლობლებს, მეგობრებს, იმიტომ რომ სხვებთან დაკავშირებით ცოტა სასაცილო სიტუაცია. ესე იგი, განათლება თუ არ წამოვიდა პირველ, ესე იგი, პლანზე და ადამიანებმა არ დაიწყეს განათლება, ესე იგი, მე მგონი არნერი უმია და არ დაჭირდება ჩვენ მტრებს, რომ ქვეყანა დავკარგოთ. ხო, ესე იგი, ადამიანები იმდენად გაუნათლებლები არიან, რომ ელემენტარულ რაღაცებს ვერ იგებენ. ესე იგი, ვხედავ ჯერ კიდე ადამიანებს, რომლებიც დახოლ სივრცეებში პირბადების გარეშე გადაადგილდებიან. გამყრელიძის ჩართვას უყურეთ ალბათ ამ 2-3 დღის წინ, როდესაც მან აღიარა, რომ ესე იგი, ეს სამხრეთ აფრიკული ვერსია არის საკმაოდ სახიფათო, ხო, საკმაოდ აგრესიულია, თარასთავარია, რომ აგრესიული არა მარტო უფროსებისთვის, არამედ პატარა ბავშვებისთვისაც, და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყურადღებით ვიყოთ და ვთქვათ, დავიცვათ თავი და კიდევ ერთხელ, ესე იგი, რა თქმა უნდა, მომხრევა, რომ ჩაიტაროს ყველამ ვაქცინაცია, ვისაც წინა უკუჩვენებები და თქვა წინააღმდეგი არ არის და რაღაცა დაბკოლება არ აქვს. მაგრამ კიდევ ერთხელ, ხო, იმის გამო, რომ არ ვიცით ეს შეცვლილი შტამებზე როგორი მუშაობს ვაქცინები, ნუ იმედია, რომ რომც დაემართოთ ადამიანებს, რო იოლ ფორმაში გადაიტანენ, იმედია. მაგრამ ყველაზე მთავარი, რაც შემიძლია გითხრათ, ამას არ ვაკეთებ, იმიტომ რომ ამ კომპანიაში და ამ პროდუქციას ვიღებ. ერთადერთი ყველა შემთხვევაში ამ წინახებს განმავლობაში, როდესაც ჩვენი თანამშრომლები ან ჩვენი მომხარებლები იყენებდნენ იმუნური სისტემის გამაძლიერებელ სისხლის ფორმულებს, გინდა კაფსულებს და გინდა თხევაც, არც ერთი შემთხვევა არ არის აღწერილი კოვიდის გადადებისა. ანუ ფაქტია, რომ ეს პროდუქტები გვიცავენ იმის, რომ არ გადავიტანოთ ეს დაავადება, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ძალიან ხშირი არის მომართვა ჩემთან, ბევრი ადამიანი მირეკავს, როდესაც გადატანილი კოვიდის გადატანის შემდეგ რაღაც პერიოდის გავლიდან, თქვა 1 თვიდან ან 3-4, 5 თვის გავლის შემდეგაც კი არის რაღაცა გართულებები. და იმის გამო, რომ ესე იგი, მედიცინამ ეს ყველაფერი გაიგოს და ჩვენ გავიგოთ საერთოდ, რაზეა ლაპარაკი და რა გართულებები შეიძლება დატოვოს კოვიდმა, რაღაც რამდენიმე წელი მაინც უნდა გავიდეს, რაღაც ინფორმაცია შეგროვდეს, მედიცინამ ეს ყველაფერი გაანალიზოს. ამიტომაც გირჩევთ, რომ პირველ რიგში პირბადეები გამოიყენოთ და სხვა შორის ვირუსული ინფექციებია ასევე ერთ-ერთი მძიმე დაავადების, როგორც არის აუცებიანი სიმსივნები, ასევე ერთ-ერთი ხელშემწყობი ფაქტორი და ხშირ შემთხვევაში გამომწვევი. ამიტომ პირბადე ყველანაირად კაია, ხოლო რაც შეეხება ამ ფორმულებს, ისინი გიცავენ არა მარტო კოვიდისგან, არამედ სხვა ვირუსული თუ სხვა ინფექციებისგან, ხო? ამიტომაც გირჩევთ, რომ ეს პროდუქტები ჩემ ახლობლებს გირჩევთ, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ყველას გონია, რომ ამას იმიტომ ვაკეთებ, რომ რაღაცა რეკლამა მაქვს ჩადებული თავში. არა, ფაქტია, რომ გადაამოწმეთ, კითხეთ ჩვენ თანამშრომლებს, ჩვენ მომხმარებლებს, რამდენი შემთხვევა არის, როდესაც არც ერთი, ესე იგი, უბრალოდ არც ერთი შემთხვევა არ აქვს აღწერილი, როცა ადამიანი ამ პროდუქტებს იღებდა და მას დაემართა, თუნდაც კონტაქტის შემთხვევაში, აი ოჯახის წევრებს შორის კონტაქტები არის, სხვა ვერსიები კონტაქტებისა, არც ერთი შემთხვევა ასეთი დაუცველი კონტაქტის დროსაც კი, როდესაც იღნევდა ჩვენ იმუნური სისტემის გამაძლიერებელ ფორმულებს, არ არის აღწერილი. ეხლა რაც შეეხება ეს ჩართვები, თუ გავაკეთე კიდე, რომ რადგანაც ეს ვერსია, თქვა პირობითად სამხრეთ აფრიკული ვერსია, ბავშვებსაც ემართებათ, ამიტომ გირჩევთ, რომ ბავშვების შემთხვევაში თუ არ იყენეთ, ბავშვების შემთხვევაში მაინც გამოიყენოთ, იმიტომ რომ არ ვიცით რა გართულებებს დატოვებს. და ბავშვების შემთხვევაში ფანტასტიური ფორმულა, ეს არის ინფლუენსერი, რომელიც შეგიძლიათ 1-დან 12 წლამდე შეზღუდვის გარეშე გამოიყენოთ. აქვე არის სპექტრამაქსი, რომელიც ასევე შეგიძლიათ ნებისმიერი ასაკის ბავშვებში გამოიყენოთ. და აი თქვათ, ინფლუენსერი 12 წლისა შეგიძლიათ დღეში 1 კაფსულა მისცეთ, 6 წლისა თქვათ დღეში 9 კაფსულა პროფილაქტიკური დოზა, და ასვათ იმ პერიოდში, სანამ ეს ხიფათი არ გაივლის. აი ეს არის ჩემი რჩევა, ვისაც ყავთ პატარები, ქემაც პატარებს მიაქციეთ ყურადღება და გამოიყენეთ. იდევ ერთხელ,
არანაირი პრობლემა ჩვენ არ გვაქვს, უფრო მეტიც ხო შეიძლება რაღაც პერიოდის განმავლობაში პოდარგვა ხა გაგვითავდეს და არ გქონდეს სხვა ფორმულები ყოლა გჭება, ასე რომ პირიქით ჩვენ აბსოლუტურად არ ვღელავთ იმაზე. მე პირადად აგერ პოდარგოს მოვიმარაგებ ეხლა დავიდებ სახლში და დღეში ერთ საათს ვა უპრობლემო და არანაირი პრობლემა არ მაქვს. რამდენი ხანია კონტაქტობა უამრავ ადამიანთან, პაციენტებთან, ვისთან აღარ ქონდა შეხება კოვიდიან ადამიანებთანაც, მაგრამ ნუ რა ვიცი, აი მშვენივრად კარგად ვცნობ თავს და იგივეს გირჩევთ. ეს ჩართო მინდოდა უბრალოდ ესე მოკლედ გამეკეთებინა წინა ჩართო, რომელსაც ამას არ ჩაწერა ფეისბუქმა, უფრო დაწვრილებით აღწერე ყველაფერი, მაგრამ რა თქმა უნდა გამგები გაიგებს და ვისაც რა თქმა უნდა სურვილი აქვს რომ დაცული იყოს და არა შეზღუდვა და დაბრკოლება რომ შეიძინოს ეს პროდუქტები კიდევ და კიდევ მოგმართავ და გირჩევთ, იმიტომ რომ არ ვიცით კოვიდის გადატანის მე რა გართულებებს დატოვებს, ჯერჯერობით მედიცინის ეს ნაცნობი არ არის, ჭირდება რაღაცა პერიოდი რამდენიმე წლის გასვლა მაინც რომ მედიცინა მიიღოს ის ინფორმაცია, შეაგროვოს ის ინფორმაცია, რომელიც შეიძლება კოვიდმა დატოვოს, რომ შემდეგ უკვე მივხვდეთ, გავაანალიზოთ რა ხდებოდა, რას აკეთებს და რამდენად ღირს თუ არაღირს კოვიდის გადატანა. აი ეს იყო მოკლე ჩართვა, რაც შევძელი, რა ვიცი, გითხარით და დანარჩენი თქვენიც და მაგის უროთ წარმატებებს, ეხავთ ჯამთელები. მადლობთ ყურადღებისთვის, ნახვამდის.